Ακτορες του κατοικίου. Οιγονες δεν τα οιγονες είσαι. Όλα σούπερ στα τσάμε για την κύριε σιτουάτσια. Τα πρόβλημα βία σούπερ σημαίνει. Τα ηρώβη τσόδε. Ότε σας μόπιζατε βαμπίτινα. Είγονες κύριε πρέμβες. Λάκχαμ την τόρουμπερση. Είμαστε χαλχής γασα τζίρι. Αράβης αραπερσί. Με δαχμαρε βαραπερσί μη βουτνία. Ramde in deputate scopila, riste in aria, deputate vi vergari. Ai pirobat gazelet, pirobat. Ai soso vahtangashuri. Tu ese moikceva, robot sakam de ceni deputate vi mokceula. Ne ore dres, ai tu e meda, tu e ne vizu, tu e ne seti deputate vi arci deba. Madre blebiani, ani mori capiti, sai da ciun debia. Magis gulis pisa. Sei leva sulla sulla tiva, nisi sohma. Ma non mele ciumate mi stena al patatore. Გაჭირებული ხალხია და სოფელი ძალიან გაჭირებული. ხა, სიტუაცია რა იქნება, ესა როგორც ყველგან არის, ისე ჭახაც, სხვაფერს ყველას. წყალი გაზი არ არის ოთო. ას გაზი არ წყალი, არაფერი. გაზი და წყალი კი არა, აბსოლუტურად არაფერი არ არის. საერთოდ თუ პატრონობა სოფელი. აი გარი. დაპირებები ბევრია. დაპირებ ყული დაპირებები რამდენი ძგილი? დაპირებები ვისგან მოისმინო? ვისგან იგივა თავრობისგან, ვისგან? ეს იქნება, ეს იქნება. ერთი ტრაქტორი თვითონე მოიტანე და ისევ თვითონე მოიპარე და წაიდეს თვითონ თავან ბობულას უბრალოდ ეთქო მოსახლეობები არის ისე და წაიდეს. სოფელში რომ მოხრდა და თესვა და არაფერი აბსოლუტურად ტექნიკა არ არის. ძალიან ბევრი ვიცი მე რომ მან გამივალ, მაგრამ შემოხას. ძალიან ბევრი და რა არის ისე აი ყველა გამოჩინას ველი. ყველა რაღაც პრობლემები გოჩა. აღარ გვინდა რომ დავიმატოთ პრობლემები. სიგარების პროგრამა რო დაუძლიათ უკვე საქართველოს. აი ეს არის ამის ნიმუში რომ საქართველოსი დაძლეული არის თურმე უკვე სიგარები და უკვე სულ სხვა რაღაცეები და გასაკეთებელი ახალი სათამჯენები, სასტუმროები. და მაგის გამო არ გაძლევენ დახმარებას რომ ბავშვებს მეტრიკები არა. კი, როგორც მეტრიკა არ ამზადინება არა. მოიჭენია რომ უნდა ფონის პირადობა და მეტრიკა რომ შეიძლება დახმარება მიიღოს.